სააგენტო M Labor წარმოგიდგენთ უცხოელ და ქართულ მუსიკოსებს სიდლერო, ადა, მეტოფე, ჟორჟი, Art+Electro დღეებზე. 11 ნოემბერი, ვიდეო სკრინინგი, ლაივი, ადა, ბიჩქომა, ჟორჟი, ვიჯეინი, გიორგი მაზგაბოი, ახალი ტექნოლოგიების ცენტრი, დავით აღმაშენებლის ხეივანი, 15 კილომეტრი, დასაწყისი 9 საათზე. 12 ნოემბერი, კაფე გალერია, სიდლერო, მეტოფე, back-to-back live, ვიზუალი, ნიკა მაჩაიძე. Партнёрები F Labor, სარეკლამო კომპანია Mosaika, სპონსორები Galfi, სასტუმრო Holiday Inn. Საინფორმაციო მხარდაჭერა imedi.bit.fm.